გოგო, სკოლაში არ გვაცდიან ჭამას და აქ მაინც შევჭამთ. ხო. ბიჭო, გეუბნები 1000 ჯერ მეოთხედ გავაცდინეთ სკოლა. არა, მესამედ გავაცდინეთ. მეოთხედ. მესამედ. მეოთხე. ო. ბიჭო, არა. აა. გოგოები არიან. აუ, იქ არიან, დავბრუნეთ რა სანამ დროა, დავბრუნეთ. ხო. აუ, კაი რა, ბიჭო. ნუ ნერვიულო, დამიჭერ და ყველაფერი კარგად იქნება. წამ. და გვინახეს და ჩვენსკენ მიდიან. ნუ ნერვიულობ, აქ არ მთავარი ნერვიულობა მანაში გამჩნევს და სხვა არ არის. გამარჯობა. გამარჯობა. უთხარი რომ ლამაზად გამოიყურება. ელენე, ის ძალიან კარგად გამოიყურები. ისეთი სახე მიიღე, ვითომ ისედაც იცოდი ეს ყველაფერი და კითხე ერთი რა უნდა. მადლობა, რამ შეგაწუხა. აჩუქე ის ყვავილი, ჩვენ რო ვიყიდეთ. ელენე, საჩუქარი მაქვს ჩემთვის. ფუ რას გავს ეს ყვავილი? სასაფლაოდან მოიპარა თუ რა არის? დაუწუნე, ამაზე მეტი ვერ გაიმეტა შენთვის? იცი რა, სულაც არ მომწონს ეს ყვავილი, ამაზე მეტი ვერ გაიმეტე. ე შენ როდის მერე ერკვევი ერთი ყვავილებში? და შენ როდის მერე გახდი ერთი რომეო, რომანტიკის აზე რო არა ხარ. მე არ ვარ რომანტიკის აზე? დიახაც. სამი დღე ბუფეტში არ შესულვარ შენთვის ყვავილი რომ ეყიდა. საერთოდ რა გინდათ გოგოებს, რატომ გვიმწარებთ ბიჭებს სიცოცხლეს? კარგი რა, კარგი რა, გაჩუმდი, თორემ სადაც არის ცრემლები წამომივიდა. იცი რა ქენი? ეგ შენი ყვავილი წადი და ხაჭაპურში გადაცვალე. შენ იცი რა ქენი? ეგ შენი ამ პარტანობა სადმე გაყიდე. მძიმში აჩუქე ვიღაცამ. თორე არა მგონია ვინმე მეყიდას. სად მიდიხარ? ე, ე! სად მიდიხარ? ჩვენ წავალთ, გავიზიანებთ და ვილაპარაკებთ და მოვალთ. და ჩვენ? და ჩვენ? თქვენ ცოტა ხმა მაღლა და გამოთქმით ილაპარაკეთ. ხო, კარგი და სად შევჩერდით? აა, ხო. ეს ვილაპარაკობს ექსპერტი სასიყვარულო საკითხებში. აუ, გაჩუმდი რა! მუპურტყუნებ რაღაცებს. მე ვპურტყუნებ, თუ მიგაქვს აიღე რა ეს ყვავილი.